სამომხმარებლო ბაზარზე არსებულ პრობლემებსა და განვითარების პერსპექტივებზე ბიზნეს სექტორი, მთავრობის, საკანონმდებლო ორგანოს წარმომადგენლები მსჯელობენ, განხილვის, საგანია, ადგილობრივი, მწარმოებლების, დაცვის, მექანიზმები, ასევე სადისტრიბუციო და რითეილ სექტორის, ურთიერთობების, ნორმალიზების და გაჯანსაღების გზები. შეხვედრას ბიზნესმენებიც ესწრებიან ცხადია, რომლებმაც შეფასებები სხვადასხვა თემებთან დაკავშირებით გააკეთეს. ელენე გოგბერაშვილი ჩაგვაყენებს საქმის კურსში. ელენე, საღამომშვიდობის. საგამომშვიდობის ბექა საზოგადოებისთვის კარგად არის ცნობილი, რომ კერძო სექტორი, კერძო ადგილობრივი მწარმოებელი და სადისტრიბუციო კომპანიები ითხოვენ საკანონმდებლო დონეზე გაიწეროს ის ბიზნეს ურთიერთობები, რომლებსაც ის აკავშირებს რითეილ სექტორთან. ისინი აცხადებენ, რომ ბოლო წლების განმავლობაში ადგილი აქვს რითეილ სექტორის მხრიდან ისეთ მავნე პრაქტიკას, რომელიც დაკავშირებულია მიმწოდებელი კომპანიებისთვის ხელშეკრულებით გაწერილი პირობების დარღვევასთან. მათთვის არ ხდება ასანაზღაურებელი თანხების დროულად ჩარიცხვა, ამავდროულად საკოც სოლიდური გადასახადის გადახდა უწევთ მათ ქსელში დაშვებისთვის. დღევანდელ შეხვედრას ესწრებიან როგორც კერძო სექტორის წარმომადგენლები, ასევე წარმომადგენლები როგორც აღმასრულებელი, ასევე საკანონმდებლო ორგანოდან. ასევე დღევანდელ შეხვედრას ესწრება ბიზნესმენი თემურ, მან სხვა აქტუალურ საკითხებზეც გააკეთა დღეს მედიასთან კომენტარი. პირველ რიგში მან შეაფასა მთავრობის მიერ წარდგენილი 10-წლიანი ეკონომიკური ხედვა, როგორც ბიზნესმენი აცხადებს მისთვის და ზოგადად საზოგადოებისთვის არის უცნობი, თუ ვინ იმუშავა აღნიშნულ ხედვაზე და ის ურჩევს საქართველოს მთავრობას, უფრო მოკლევადიანი გეგმა წარუდგინოს საზოგადოებას და წლის ბოლოს ჩააბაროს ანგარიში, თუ რა იქნა მათი მხრიდან შესრულებული. რას აცხადებს თემურ ჭყონია, უფრო დეტალურად ჩვენ შეგვიძლია მოусმინოთ ბიზნესმენს. ესაც საუბრობთ, რომ 10 წლის შემდეგ ორჯერ გაიდება ჩვენი ხელფასი. იმ დღევანდელი მოთხოვნილებას, მოთხოვნეს გამთვლელი არავინ არ არის ამ ქვეყანაში, რომ მეწყვით. იმიტომ რომ დღეს რო ჩვენ დღევანდელ ტექნოლოგიებს ვეცნობით, 5 წლის უკან ვინმეს რო ეთქვა, ეს ტექნოლოგიები დაინერება 5 წლიდან, იმას არ დაუჯერებთ ჩვენ. ცხოვრება დინამიურად ძალიან იცვლება. ჩვენ რო დღეს 10 წლიან გეგმას წერთ, ჩვენ არ ვიცით სოფლიოში ჩვენზე ჭვიანი ხალხი რას წერენ, რამდენ წლიან გეგმას წერენ, რა ტექნოლოგიებს წერენ, რას ნერგავენ. ამიტომ შესაძლებელია გრძელვადიანი რაღაცა დაწერო, მაგრამ უნდა ვიცოდეთ ვინ წერს, მეგობრებო, ვისთან არის შეთანხმებული. ჩვენ და ხშირად საუბრობენ, რომ ჩვენს ეკონომიკაზე მოქმედებს ვთქვათ თურქეთის ეკონომიკა. ლირის გაუფასურებელ მოქმედებს ჩვენ. ესე იგი, ჩვენ უნდა გავითვალოს აწნიან გეგმაში თურქეთის ეკონომიკაც, უნდა გავითვალისწინოთ სოფლიო ეკონომიკაც, ყველაფერი გავითვალისწინოთ და ჩვენ გვაგმაგი ცოდნა ახლა თურქეთის ეკონომიკაში შევისწავლოთ. საზოგადო უნდა მოითხოვოს, არა მარტო მე, ჩვენ ყველა, ერთი წლიანი გეგმა შეადგინონ 2022 წელს. ჩვენ გვაქვს გეგმა და 2022 წლის ბოლოს გვითხრან, რა ეს 22 წელს ეს გეგმა შესრულდა. ერთი წელი გვითხრან. ან მეორეს გეტყვით. 2020-ის გეგმა შესრულდა თუ არა ეს გითხრან. 2019-ის. ან ძალიან იორ კითხვას დავსვა. ეხლა არის მე-7 თვე. 2021 წლის 6 თვეში რაც დაგეგმილი იყო, შესრულდა თუ არა? ეს არის გაუნათლებლობის და ამავდროულად ცუდი მესიჯი საქართველოს მხრიდან გაგზავნილი საერთაშორისო პარტნიორების მისამართით. ასე შეაფასა დღეს ბიზნესმენმა თემურ ჭყონიამ ბოლო დღეების განმავლობაში ქვეყანაში მიმდინარე მოვლენები. მან გაიხსენა ის რადიკალური დაჯგუფებების მხრიდან გაკეთებული შესრულებული საქმიანობა, რომელიც მათ შორის მიმართული იყო მედიის წინააღმდეგ. როგორც თემურ ჭყონია აცხადებს, მას აინტერესებს საქართველოს მთავრობა რა პრევენციულ ღონისძიებებს ატარებს იმისთვის, რომ მსგავსი ფაქტები ქვეყანაში აღარ განმეორდეს. ინვესტორები, ჩემო ძირფასო მეგობრებო, შეიძლება იყოს სხვადასხვა ორიენტაციისაც კი. ამიტომ, როდესაც ინვესტორს მოიწევთ, როდესაც ინვესტორს მოიწევთ, უნდა ორიენტაციას ვკითხოთ. მეგობარო, ფული რო გაქვს ბევრი, რა ორიენტაციის ხარჯსაც უნდა ვკითხოთ. იმიტომ, რომ შეიძლება ფული მოგვიწევთ და ორიენტაცია არა. ამიტომ, არჩევანი უნდა გავაკეთოთ, ჩვენ რას ვირჩევთ, ეკონომიკას თუ ადამიანის ორიენტაციას. აი ეს არის მთელი უკიდურება. იმიტომ, რომ ორი მაშინ ტურისტები საბაჟოებს უნდა დავაყენოთ, ცალკეული ბაჟი, რომელიც შემოწევს, რა ორიენტაციის ტურისტი შემოდის. აუცილებელი ეს. სპეციალ ტურისტი უნდა იყოს ქალის და კაცთან, გენდერული თანაბარდორო და შეიძლება ტრანსვესტიტიც დავაყენოთ. ჩვენთვის რა არის მნიშვნელოვანი, რა გვინდა ჩვენ უნდა გავიგოთ რა. რა ჩვენი საქმე ეს რა? რას ვებძიეთ, რითვის ვებძიეთ? როგორი მესიჯია ეს ეს ჩამორჩენილობის. ეს არის მესიჯი ჩამორჩენილობა და გაუნათლებლობის.
ეს არ არის აგრესიის მეზი, ეს არის ჩამორ ჯობია რომ იყოს აგრესიული, ვიდრე ჩამორჩენილი, მერწმუნეთ რა. ეს არის ჩამორჩენილი მენტალიტეტის ქვეყანა. ჩამორჩენილი მენტალიტეტის, ეს არა აგრესიული, აგრესიული კიდე სხვა არის. რაც შეეხება დღევანდელ შეხვედრაზე, მთავარ განსახილველ თემას, როგორც უკვე მაყურებელს ვუთხარი, დღევანდელ შეხვედრაზე განიხილავენ, როგორ შეიძლება დარეგულირდეს სამართლებრივად ურთიერთობები, როგორც მიმწოდებლებს, ასევე რითეილერებს შორის. მაყურებელს ასევე იმასაც შევახსენებ, რომ ბაზრის მონიტორინგი ჩაატარა კონკურენციის სააგენტომ და მან დადო ასევე დასკვნა, მართალია მათ ვერ დაინახეს ბაზარზე კონკრეტულად რომელიმე რითეილერის მხრიდან დომინანტური მდგომარეობის აგაბოროტად გამოყენება, თუმცა მათ გასცეს რეკომენდაცია, რომ ბაზრის სუსტი მოთამაშების დასაცავად საკანონმდებლო ორგანომ იმუშაოს საკანონმდებლო ჩარჩოზე. როგორც დღეს ჩვენთვის გახდა ცნობილი და როგორც კონკურენციის სააგენტოს ხელმძღვანელმა განგვიცხადა, მათ შორის განსახილველ საკითხად რჩება, რომ მათ შორის კონკურენციის სააგენტოს დაევალოს მხარეებს შორის სამართლებრივი ურთიერთობების მონიტორინგი. ჯერ მართალია ამ საკითხზე საბოლოო გადაწყვეტილება არ არის მიღებული, თუმცა საკითხზე მსჯელობა უკვე დაწყვეტილია. ბევრ ქვეყანაში აღმასრულებელი აღნიშნული კანონმდებლობის არის იმ ქვეყანაში მოქმედი კონკურენციის სააგენტოები და თუ იქნება შექმნილების გასაგებების რეგლამენტი და ჩვენ დაგვევალებს რა ვთქვათ აღსრულება აღნიშნული საკითხი, ბუნებრივია ჩვენ გამოთქვამთ საუბარს, რომ შექმნის პროცესშიც მივიღოთ მონაწილეობა, ჩვენი შეფასებები გავაკეთოთ და თუ აღსრულება დაგვეკისრება, ბუნებრივია ამ ხაზითაც ვიყოთ მზად ამ ფუნქციის აღსრულებას. არანაირ ეკონომიკურ განვითარებაზე, ექსპორტის ზრდაზე ან ადგილობრივი წარმოების განვითარებაზე საუბარი ზედმეტია ეგეთ პირობებში, როდესაც ერთი მხრიდან არის ესე რომ ვთქვათ ქსელური რითეილი, მეორე მხრიდან ტრანსნაციონალური კორპორაციები, რომლებსაც არალიმიტირებული ბიუჯეტი აქვს და ამ ფონზე, ანუ ადგილობრივი წარმოების ინტერესი ჩემი აზრით უნდა იყოს უფრო მეტად დაცული, მათ შორის საკანონმდებლო დონეზე არსებობს უამრავი მაგალითი, მათ შორის საერთაშორისო, სადაც ადგილობრივი წარმოებისთვის კანონმდებლობით არის განსაზღვრული თაროზე კონკრეტული პროცენტულობა, მაგალითად რაღაც 100%-დან 30 რომ იყოს ადგილობრივი წარმოების, ყოველგვარი დაკონკრეტების გარეშე და იქ უკვე ადგილობრივი წარმოებლები თანაბარ პირობებში საუკეთესო შეთავაზების შესაბამისად უკვე ამ ქსელებთან იმუშავებენ, მაგრამ სამწუხაროდ ეგეთ პრეცედენტი არ გვაქვს. რითეილერებსა და ადგილობრივ მწარმოებელ და სადისტრიბუციო კომპანიებს შორის ბიზნეს ურთიერთობების საკანონმდებლო დონეზე დარეგულირების საკითხზე მსჯელობა პარლამენტმა ჯერ კიდევ წინამოწევის პარლამენტმა დაიწყო, თუმცა მას განვითარება არ ჰქონია. ახლანდელი პარლამენტიც, მათ შორის ბიზნესის მიმართვის შემდეგ, დაინტერესებულია ამ მიმართულებით გარკვეული ნაბიჯები გადადგას, თუმცა რა იქნება სამომავლოდ ამის შესახებ არის უცნობი. მაყურებელს შევახსენებ, რომ ერთ-ერთი მთავარი გახმაურებული საქმე, რომელიც ბოლო პერიოდში ჩვენ ხსმენია, ეს არის კარფურის წინააღმდეგ ადგილობრივი მწარმოებელი კომპანიების მიერ დაწყებული სამართლებრივი დავა. ისინი საერთაშორისო ბრენდს ედავებიან ხელშეკრულების პირობების დარღვევას. ისინი ამბობენ, რომ კარფური მათ არ უხდით დროულად მათთვის ასანაზღაურებელ თანხებს, ამავდროულად ადგილი აქვს უკანონოდ მათთვის თანხების დაკავებას და სასამართლოში უკვე შესულია 10 კომპანიის სარჩელი და სულ რაღაც რამდენიმე დღის წინ სასამართლომ უკვე დაიწყო საქმის განხილვა. ვები აღნიშნულ საქმეებს. მადლობა, ეს ელენე გოგუბერაშვილი იყო.